said that to deny people of serious human rights violations and early warning of governments, but sometimes we use critics. Sometimes honor to open this conference with all of you here today. Very fragile and dangerous. It would be 2008, and there is no meaningful peace. Russian war greatly differed from the war of early 90s. Human treatment. It also survived internal displaced persons. ჩვენი მიზანი არის მაქსიმალურად დეტალურად მივაწოდოთ ინფორმაცია ჩვენს კოლეგებს, თუ როგორ მუშაობს სახალხო დამცველი ოკუპირებულ ტერიტორიებზე, როგორ ვიცავთ ადამიანის უფლებებს და რა მეთოდებს ვიყენებთ იმისთვის, რომ მაქსიმალურად იმ მოთხოვნებს და იმ საჭიროებებს, რომელიც ადგილობრივ მოსახლეობას გააჩნია კონფლიქტურ ზონებში, უპასუხოთ. ასევე განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობთ დევნილთა მდგომარეობას და ზოგადად კონფლიქტ დაზარალებული მოსახლეობის უფლებებს. ჩვენთვის ეს არის ერთგვარი სოლიდარობის ნაბიჯი. სოლიდარობას უცხადებთ უკრაინელ ხალხს და უკრაინელ ომბუდსმენს. უზიარებთ გარკვეულწილად ჩვენს გამოცდილებას.